ტექნოლოგიური კომპანია ყველა სრთულად წარმოუდგენია. Თუმცა ჩვენი საქმე შენი ყოველდღიურობის გამარტივებაშია. Იმისთვის რომ სწრაფად ნახო გამოსავალი. Arasodes da gavitsqdes dabadebis dgheebi. Ipovnot zveli klaseli. Tu dagarguli, gzaabneuli megobari. Tkva bolos da bolos rasats pirispir verbedav. Tavit gadaeshva kinoshi. Ukomago sports nebismieri adgilidan. Gaameoro sauketeso momenti tavidan. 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 Bolomde ganitsado. An sulets gadarto ramdenjerats ginda. Ერთი წამით გააჩერე. Silknet-ი და Geocell-ი გაერთიანდა. Საქართველოს ისტორიაში ყველაზე მსხვილი გარიგების შედეგად იქმნება კომპანია, რომელიც მომხმარებელს სრულ და გაუმჯობესებულ სატელეკომუნიკაციო პროდუქტებს შესთავაზებს. Იმისთვის, რომ კიდევ უფრო სწრაფად ატვირთო და ჩამოტვირთო, უფრო ხშირად მოიკითხო და მოგიკითხონ, გამოიძახო რამაც გინდა რომ მოგაკითხოს. Ან ერთდროულად აკეთო ყველაფერი რაც გინდა რომ აკეთო და რაც მთავარია უყურო გაეცნო ისწავლო ისაუბრო იურთიერთო და მოირგო ყოველდღიური ტექნოლოგიები Silknet-ით ყველაფერი კავშირშია